ის რაც ხდებოდა უცნობისა და პრემიერ მინისტრის ისტორიას გულისხმობ, როდესაც აი სატელეფონო მოკლე ტექსტური მიმოწერა გია გაჩაჩილაძემ წაიკითხა პირდაპირ ეთერში ჩვენს არხზე. მე მაინტერესებს საერთოდ ამ ტენდერების თემაზე, ამ საკითხზე, ზოგადად ამ ისტორიაზე თქვენი პოზიცია მოვისმინოთ, ის რაც ხდება პრემიერ მინისტრსა და უცნობ შორის. ჩემი პოზიცია რაზე მეკითხებით ახლა ტენდერების თაობაზე, ეს უნდა გაიწეს სამართლებრივ სივრცე. ხო, ტენდერებზე არის გია სამართლებრივ სივრცეში გადავიდა ეს საკითხი, სასამართლოშიც არის შეტანილი საჩივარი, სარჩელი, ასევე სააგენტო ამზადებს დასკვნას. აქედან გამომდინარე, აი ამ ორ მიმართულებიდან უნდა დაველოდოთ შედეგებს, რა დასკვნა დაიდება და სასამართლო რა გადაწყვეტილებას გამოიტანს. სხვა ეხა ტენდერებზე მე რა უნდა ველაპარაკო, თქვა, ჭორის დონეზე ნამდვილად არ ვაპირებ, ჭორაობის დონეზე საუბარს. დაველოდები დასკვნებს და ყველა უნდა დაველოდოთ. დანარჩენი უბრალოდ ქართველებს ემოციები მოგვეძალება ხოლმე, ემოციური ხალხი ვართ. Ну, ახაც არის ემოციები, მით უმეტეს არც მე არ უჩივი, ვთქვათ, ემოციების გია გაჩაჩილაძის მისამართი გულისხმობთ ამ ემოციებს ახლა? არა, ზო, არა მარტო გია გაჩაჩილაძის, მე ვამბობ, რომ არც მე არ უჩივი მეთქი ემოციებს, ასევე ჩემთვის ეს არ არის ჩვეულებრივი რიგითი თემა, ემოციური თემა, პირდაპირ ვამბობ ამას, არ მალავ. მაგრამ ტენდერები არის თუ არა პრობლემა საქართველოში? თქვენ როგორც საქართველოს პარლამენტის წევრი არ დაინტერესებულ ხართ ამ საკითხით? ტენდერების ჩატარების წესი არ უნდა იწოდეს არანაირ პრობლემას. იმიტომ რომ არსებობს შეშლიდების კანონი, რომელიც განსაზღვრავს ტენდერების ჩატარების წესს. თუ რამ ვინმე სადმე რომელიმე ვერტიკალში თუ რომელიმე ასე ვთქვათ ჰორიზონტალში აძლევს თავის თავს უფლებას, რომ ამ წესებს გვერდი ავაროს, ის უნდა კაცრად იქნეს დასჯილი. აი ეს არის სახელმწიფოს მოვალეობა. გმადლობთ უპირველეს. გმადლობთ პირდაპირ ჩართვისთვის.